მოდი, შენი გული შენი მოდი. შენი თავი მიცოცხლოს გვერდმა. მოდი, შენ რო იცი, ფილიპე. შენ რო იცი. ვაი, ამით ხა, შენ ხურად, მიდი, ფილიპე. უცებ მაშინ, უცებ. ახლა. მიდი. აბა. დიდება უფალს და დედა ეკლესიას ჩვენს ერთობას ჩვენს შეკრებას გაუმარჯოს ბატონებო ერთმა გაგვინათლოს საუკუნიდან გარდაცვალებული დანი და ძმანი სიცოცხლეს გაუმარჯოს ჩვენს პატარებს ჩვენს ნათელ მომავალს ჩვენს ქვეყანას გაუმარჯოს ჩვენს კუთხე-კუნჭულებს ჩვენს სამშობლოს გაუმარჯოს ჩვენს მანდილოსნებსაც გაუმარჯოს ჩვენი ოჯახის სიწმინდეს ყველა ამლელ ჩამლელ კეთილი თვალით დავნახავ კეთილ მეზობელს გაუმარჯოს ჩვენს წინაპრებს მათი ძვლების ჭხრილს გაუმარჯოს ჩვენს წმინდა სალოცავებს გაუმარჯოს შეგვეწიოს მათი ძალა და მადლი ფილიპე თუ ჩემი ოდნავი ხათრი გაქვს იცეკვე უინა ჩემო ბატონო იცეკვე ფილიპე ოპა Absalom. Zedmedi araperi var ya. Sadi ეხლა. Sadi და აქ მომიყვანე, აი აქ თავი. გორდი. ბიჭო. ამ შენსაქციელს აქ ცოტა სხვანაირად გაიგებენ და გრძნობ უსიამოვნება არ აღწდება. ეგ შეიძლება დარიგება შეინახე და რასაც ხო ისე მისრულე. Sadi და ირინე აქ მომიყვანე და გვერდით მომისვი. დავიჯერო ასე გაგიტაცა. საწალმა ირინე. მოგეუბნები უნდა დამიჯერო.
აბესალ თუ ჩემი ძმა გაგწავს თავი დაანებე ამ საწყალი ირინეს შეხუმრებასაც თავისი საზღვარი აქვს გასვამის თვალები გადმომშურდეს გონება მეელეო მაგის დანახვაზე და შეკიდე რაღაც შეხუმრებაზე მელაპარაკები ჩადი ირინე აქ მომიყვანე რა დაგემარ თითქოს პირველად დაგენახოს ეს კალი ხო ახალდი არ ვაქცევდი ყურადღებას და არაფრად არ ვაგდებდი ეს ამეხილა თვალი თაგეფიცები რომ ირინეს გარეშე ერთ წუთსაც ვერ გავძლე მომაჯადოა მაგწყეულმა მოგაჯადოვა არა ის კიდე თავის გასართობად კიდე გაიხადო და მე რა იმას არ ფიქრობ რა შეიძლება მოყვეს მაგ შენ საქციო არა მომიგანო ირინე აქ მომიყვანა და მეტი არაფერი როდამიშვილი გინდა შფოთში გაიქრიო ამის გარეშე მაწყარელი ხარ და ვერ ძლებ არა როდამიშვილი ვინოხელია არ გითხარი წეგანიც არის არ გითხარი ირინეს საქმროა ოღონდ ჯერ პირობა ერთმანეთისთვის გამოუცხადებლად აქვს მეთქი მიცემული არ გითხარი აბესალ მე ახირებულია შენ ის რომ თავი ირინესგან შორს დაიჭირო რატო როდამიშვილის ესე იგი ვიღაც მაჩანჩალა როდამიშვილის გამო ყოველგვარ სიამოვნებაზე უარები აბა კაცია ყოფილა აბესალო ბაშკაც არ ეკადრება ამისთან ასახციელი ბაშკაც არც ისე კადრება რომ აკეთი მოიყაროს ყველა მაჩანჩალა სინაშე ეგაც მაჩანჩალა როდამიშვილის გულის ამბავი მე რაში მაინტერესებს აი აქ გენია ტრიალებს როდამიშვილი ბიჭამი მეხამია აჟარგინდა რა სურვილი შემისრულო და ირინე აქ მომიყვანო რატო გგონია რომ უშინო არ გადაწყდება რა არაფერი თუ ჩემი ცოტაოდენი ხათრი მაინც გვაქვს აბესალო დავით დაანებე ირინეს სად მიმევალა ჩემი მზე ჩემი მთვარე უნდა მოუნახო ახალავე ირინე ვიქტორ რა იყო პავლე უთხარი იმ შენი ნათლიიშვილს ცოტაოდენი მორიდება მაინც იქონიოს კი მართალია ჩვენზე უკეთეს საზოგადოებაშია ნამყოფი მაგრამ რა იყო პავლეჩი რა ქნავიქო მამისთანა რა მაწულ ხალხს რომ ჩასცივებია და მოსვენებას არ აძლევს აჯირგალებს აგეთიქით გეგონება სათამაშო იყოს მისი უთხარი შენ რა უთხრა რა უთხრა გამაგებინე ვერ ხედავ ქალეში თვალია და არაფერი ესმის შენც არ მომიტყვე გეგეთი მთვრალი არ იყოს ერთს კი გეტყვი ჩემო ვიქტორ მაგან თუ ირინეს თავი არ გაანება მეც აღარავინ მოუთმეს და უსიამოვნებით დამთავრდება დღევანდელი სათამო არ მიგვერს ჩემო პავლე შენგან ამნაირი სიტყვა რომ ესმის
მაგვაშ ბატონს გონია ვერავინ არაფერს გამიპედებს. შენ როგორც პატიოსთან კაცს გთხოვ ვიქტორ. აგოცილე უსიამოვნება. ეყოფა. გორჩი. დამიჯერე არ იცის თქვენი ამბავი. თორე მასაც არ გასცემდა ირინეს. კი, მაგის თანავას ბატონი ბრძანდება სწორედ. ვიქტორ, ჯინაზე უარეს ჩაიდინდა. ასე თქვენი წასვლაც აღარ შეიძლება არაფრის გულისათვის. ახლავე დავბრუნდები, საქმე მაქვს. ახლავე დავბრუნდები. არა, ვერ გაგიშვებ, ვიქტორ დოლი. ხოჭახ ბიჭო. ზრდილობაც ამას ქვია. ჩუმად მაწვილო. ძალიან დავიღალე ბატონო აბესალო. მეტი აღარ შემიძლია. დაიღალეთ? აბა თუ დაიღალეთ, აგერ დაბრძანდით და დაისვენეთ. სულიკო. საყვარლის საფლავს ვეძებდი. ვერ ვნახე დაკარგულიყო. უამოსკავნელე. შენ არა, ვიქტორ, შენ არა, ამან იმღეროს. და ძალიან გთხოვთ ისე კბილად. და ისე ნაზად, რომ ყველას გვეამოს. საყვარლის საფლავს ვეძებდი. ვერ ვნახე დაკარგულიყო. გულა მოსკვნილი დიროდი შეხომარახა სულიკო. გულა მოსკვნილი დიროდი შეხომარახა სულიკო. ეკალში ვარდი შევნიშნე ოღად რომ მოსულიყო. გულის პანსკარი გითხავდი. ვიქტორ! რა გინდა? სთხოვე ამ ყმაწვილს ასე წყარავად რომ გვიყურებს. აგერ სუფრის ბოლოში დაჯდეს, ეგება გულებაგან წყობილება გამოუკეთეს. შფოთი გინდა ხო? სთხოვე ნოიყვირება! გიჯობთ წინ დახედულად მოიქცეთ და წესიერად ილაპარაკოთ.
ლაპარაკობს კიდე ეს კაცო. ერთი ახლოდან შემოხედეთ. ვინ ბრძანდება ეს გულუში შარი რაინდი? ყვილად იკაჩები თქვენი არავის არ ისინია აქ. მეყოფა? ეყოფათ მაძულება. სირცხვილია ბოლოს და ბოლოს. სირცხვილი. არა. ახლოდან მინდა ვნახო ეს რაღაცნაირი ქმნილება. ვიცნო ეგება, შევარცვინე, შენთან უკან დამხები. ეყოფა პავლე. მოდი. ხო რა? რა გონია მაგას? შემაშინა მაგისმა შემოხვება თუ რა? შენგან ამას ყოველი მაძულა. ოხ როგორ მიყვარს გულადი კაცები? ოხ მიყვარს გულადი კაცები! მიყვარს! არ გეკატრებათ ბატონო აბესალო. თქვენგან ამას არ ველოდი. უკაცრავად. ბოდიში ჩემო ირინე. აბა აბესალ ვიქტორ ბატონო. ოხ ვიქტორ რა იყო, ვერ გაიგონე როგორ მიხმეს. რა ვიგონე, მაგრამ ხომ ხედავ რომ ყველანი მშვიდობიანად ვართ და შენ შეგიძლია რომ წახვიდე. თუ ირინე მიგძამებს სწავა. მე გთხოვთ რომ დარჩეთ. ნუ თუ ასე გაშინებთ, ჩემთან მარტო დარჩინო. ლაპარაკ. რასდა შენ რომ აქ არ იყო უფრო წესიერად ვილაპარაკებდი და იმას ვიტყოდი რის თქმაც მსურს. მე ვიქტორთან დასამალი არაფერი მაქვს. აბა უშენოდ ხომ არაფერი გამოვა? უშენოდ ხომ არაფერი ითქმე? ყველას მესაიდუმლე ხომ შენ ხარ? წადი ვიქტორ, წადი. ვერ გაიგონე რა თქვა ირინემ. შენ რა ხედავ? თასმენაც მაგდება,
მაგალითად ღვინის დალევა. ამიტომ დასვენება, ამოფხიზლება გჭირდება. მართალია. ამიტომ თუ ძმა ხარ, მომასვენე. ვიქტორ, მომასვენე. არ გიკადრებათ, ბატონო აბესალო. ბიჭო, შენი თვალები. შენი თვალები რა დღეში მოგოგენა თვალები შენ გაგიჟდი სიტაცქარი და უბერავს მეც მოგეპარები გოგო შენი თვალები ეს გალი არ აქვს მოგოგენა თვალები სიტაცქარი და უბერავს გითხარი უკვე რომ ამ ქალს ამორჩეული ყავს საქმრო და ის კაცი თავს არ შეგარწმენებს შენი შინი ასე მართლად არ გასულდება ამისა არაფრის გულისთვის არ დაგთავდება რა სიტყვა ქართველეთის მიცემული და იმიტომ სიტყვა ხო თუ გინ ჯვარდაწერილნი იყვნენ მე რო ვთხოვა უარს მეტყვის დაიხსოვე ჩემი სიტყვა ვაჟკაცობა შემერცხეს თუ ირინე ჩემი საკუთრება არ გახდეს ვაჟკაცობა აბესალო ჩემი სურვილი უნდა ავისრულო ირინე
ვიქტორ. შენი ნახვა მინდოდა სწორედ. ვიქტორ. იცი როგორ ვარ? ბიჭო. გეგონება მართლა ვიღაც მართმევდეს ირინეს და მე კიდე ძალა არ მაქვს რომ გავხსნა. იმ ეგზამენ რა ფილიპესთან. კი. მართალია ჯერ ისე არა მოწყობილი ჯვარი დავიწერო, მაგრამ ბიჭო მოსვენებულად მაინც ვიგრძნობ თავს ირინეს რომ დავიბერო. ეს იმ ეგზამენ რა შეიძლება. უთხარი. შენებურად დაუხსნი ყველაფერი. უთხარი მართალია, ღარიბი კაცი შვილია, მაგრამ შენს ქალიშვილს გვიტივით შეინახავს. ვიქტორ, შენებულად დაელაპარაკე რა გეხვეწები აი. აუხსნი ყველაფერი რა. ვიქტორ, გესმის? კარგი, ავიგე. დღევანდელი დღე შვილო, თურმე ორმაგად სასიხარულო ყოფილა ჩვენთვის და ჩვენი ოჯახისათვის. რატომ, მამა? დღეს ისეთი კარგი ამბავი სასიხარულო მინდა გამოგიცხადო, ისეთი, რომ მეტი რომ არ შეიძლება. გამბავი. რადა? შენი გაბედნიერების ამბავი შვილო. დიახ, ისეთი კარგი ყმაწვილი მთხოვს შენს თავს, ისეთი მეტი რომ არ შეიძლება. ვინ, მამა? აბა თუ გამოიცნო ვინ? აბა თუ მიხვდები ვინ? აბესალო! სალამთაძე! აბა? აბესალო? ხო, აბა რა? შენ ვინ გეგონა, ჰა? მოიცა, ტყუილად ყავხარ შენ მე ასეთი ლამაზი, ასეთი ჭკვიანი. რა ვინმე უბრალო გლეხის შვილმა გამიბედოს შენი ხელის თხოვნა. თვითონ მოვიდა ჩემთან. არა ბიჭოს და ესაო, ისაო იმედი მაქვს მე თქვენ სასიძოთ არ დამიწუნებთო. ძალიან გთხოვთ შვილად მიმიღეთო, თორემ თავს მოვიკლავო. გეფიცები შვილო მართლა ასე მითხრა, თავს მოვიკლავო. და დღესვე ველი პასუხსო. აბა? მერე შენ რა უთხარი? მე რა უნდა მეთქვა, შვილო, მე ვუთხარი ჩემ დაწილად კი მეთქი. არა, მე ჩემს ქალიშვილს აუცილებლად ვკითხავ და იმედი მაქვს უარს არც არ იტყვის მეთქი. რასაკვირველია? კი, მე ზუსტად ასე ვიფიქრე, რომ შენ უარს ვერ იტყოდი. მე შენ გეტყვი ახლა, მაგაზე უკეთეს აქ მონახავ ვინმეს თუ რა? რა? აბესალოს სულად. არ გავყვები. რა? აბესალოს სულად. არ გავყვები. მოდი. რასო? რა მესმის ეს, ა? და ვისგან? ჩემო საყვარელო მამა, შენი სულის ჭირი მე, ამაზე ნუ ვარ ვილაპარაკებთ. კარგია, შვილო, კარგი რა გემართება ირინე, გამაგებინე ერთი, რა გემართება. აბესალოს სწორად არ გავყვები. ასეთი ოჯახის შვილი, ასეთი გვარის შვილი. აბესალოს თუ არ გაყვები, ვის უნდა გაყვები? ვის გამაგებინე ერთი? უარი მამა, უარი. მიზეზი? უთხარი. რა ვუთხრა? უთხარი რომ ხო, რა ვუთხრა, რა გამაგებინე. რა ვუთხრა, რომ ჩემს ქალიშვილს საქმელი არაფერი აქვს, ხო, ის ვუთხრა? რა, ირინე, შვილი, ირინე. აბესალოს სულად არ გავყვები. ვერ გავყვები. რა გემართება, შვილო, გამაგებინე, ჰა?
გამაგებილი რა გემართება შვილო. ბედი კარზე მოგდგომია და ჩვენ უარს უნდა ვამბობდეთ, ჰა? მომისმინე ირინე. ის ბიჭი დღესვე ელოდება პასუხს. არ მიყვარს мама. რა? არ მიყვარს. ბიჭო. მეტი არაფერი? სხვა არაფერია? არ მიყვარს. არ მიყვარს. мама. ჯუმა! мама. ჯუმა თმეთქი. ამას უყურე ერთი აგრეს მიბედოს. მეც კარგი ვინმე ვარ. ამდენი ზნებას რომ ვაძლევ. შენი უჭკუობის გამო ბედნიერება როგორ უნდა დავკარგო? მე მადლობასაც მეთქვი. ძალიან გავიხარე. სხვა მიცეკვეს ჯერ. მერე ვიცეკვებ მე. ვიქტორ. ბატონო ფილიპე, გეძებდით. მეც გეძებდი ვიქტორ. საქმე მაქვს. მეც საქმე მაქვს. მოგძანო. არა. მოდი აქ ჩამოვსხდეთ. მოდი იქ. ვიქტორ. მომისმინე. მაწვილო. შენ ხომ იცი. შვილი ვით გიყურებ. შენთან არაფერი მოქვს დასამალი.
შვილი გადამერია. ჩემი ნანატრის შვილი, ჩემი ირინე. ბიჭო, რა მოხდა ფილიპე? წარმოგიდგენია? შენმა, ნათლიის შვილმა, აბესალო, ჩემი ღარიბი ოჯახიდან პატივი დამდო და ქალის ხელი მთხოვა. და ეს კიდევ უარზე დგას. არ მიყვარსო. მოდი და ელაპარაკე ხა ამ ქალბატონს. მოიცა, აბესალო მოვიდა თქვენთან და ირინეს ხელი გთხოვათ დიახ. ახლა პასუხს ელოდება. და თქვენ რას პასუხობთ მე? როგორ? უარი, როგორ უნდა ვუთხრა, ვიქტორ? მაგრამ ეს გოგოც მადარდებს. შენ რომ დაელაპარაკო, ჰა? შენ ხომ იცი? ძმასავით გიყურებს, უთხარი, აუხსენი, აბესალოს, უარი არ უთხრას. ვიქტორ, ასეთ ბედზე ყველა ნატრობს და მე უარი ვთქვა? სიმართლე გითხრათ ბატონო ფილიპე. ძალიან სწორად მსჯელობს თქვენი ქალიშვილი, როდესაც აბესალოს ძოლობაზე უარს იძახის. არა, არ იფიქროთ, თითქოს მე უღირსად ვუყურებდი ირინეს აბესალოს საცოლედ. არა. პირიქით. აბესალო არ არის ირინეს ხილზე. გატაცებული ასე უეცრად აღძრული სიყვარული და არაფერს ერიდება, რომ რაიმე გზით ლამაზი ქალი ხელში ჩაიგდოს. მე რა იქნება ეს აღარ ადარდებს. ოჯახის შვილი, ღვთისმიერი ქმნილება, გაწამებული და წვალებული იქნება მის გვერდით. და თუ არ გინდათ თქვენს ქალიშვილს ასეთი მომავალი გაუმზადოთ, უარი უნდა უთხრათ იმ ჩემ ნათლიის შვილს. დესკი. აბესალოს უთხრა, ქალს ვერ მოგცემთ ხო? მე რა მოხდა? უთხარით რომ საქმრო უკვე არჩეული ხავთ. ასე რომ არ ყოფილიყო ბედნიერი ვიქნებოდი თქვენთან დამოყრებითო. და რომ კითხოს ვინ არის ხო, რა ვუპასუხო? სწორედ ამიტომ გეძებდით ბატონო ფილიპე, რომ თქვენი ქალიშვილის გულის ნადები და კიდევ ერთი ჩინებული ახალგაზრდა კაცის თხოვნა გადმოგცეთ. რა მართალია, მდიდარი ოჯახის შვილი არ არის, მაგრამ ღმერთმაც იცის და კაცმაც, რომ პავლე როდამიშვილი ჩინებული ახალგაზრდა. შრომელია. და მაგას უნდა მივცე ჩემი შვილი? ხო. თან ქალს და კაცს ერთმანეთის სიგიჟემდე უყვართ. ერთად ბედნიერები. ერთმანეთი უყვართ თურმე. და რატომ დაძურებოდა ეს წონკალია ჩემს ოჯახში? რომ სიყვარულზე ემოსაიფათ აქ. მერთო ჩემო რას მოესწარი, ა? ჩემი შვილი ასე უცხოდ მიცხადებდეს. მამა ეს მიყვარს, მამა ეს არ მიყვარს. და შენ, ვიქტორ, სულ სხვა კაცად გიყურებდი, სულ სხვა იმედით. რაც ქვია, აბესალო სალამთაძეს უარი ვუთხრა და ვიღაცა როდამიშვილს ქალი მიცე? დიახ, ასე უნდა მოიქცეთ თუ თქვენი ქალიშვილისთვის ბედნიერება გინდათ, ბატონო. არა, ვიქტორ, არა. უკაცრავად, მაგრამ მე შერჩევას ვეღარ მივიღებ. აბესალო სალამთაძეს უარი ვტკიცო, ვიღაცა როდამიშვილის გამო? ქვეყნის სასაცილო გავხდები, ვიქტორ. ბატონო ფილიპე. ძალიან ხო. ამ თემაზე აღარ დამელაპარაკე. მოითმინეთ ერთი წუთით მოითმინე. აბესალო სალამთაძე პატივია ჩემი ოჯახისთვის. და ჩემი შვილის აქ მიყვარს არ მიყვარს ის გამო. მე აბესალოს ბედნიერებას არ დავაყარგვინე. არა. ბატონო? გაეშმაკებულია ყველა კაცი. ყველას უნდა აბესალო ირინეს დააშოროს. მიგიხვდით ყველაფერს. მიგიხვდით ყველაფერს. ვიქტორ, რა?
ვიქტორ მიშველი რაგიშველი რა ჩემო საყვარელო და რაგიშველი მითხარ რა ალბათ არ ყოფილხართ ერთმანეთის ბედი თავს ირინე მოვიკლა და აბესალოს ცოლად არ გაყვები ირინე თავს მოვიკლა და აბესალოს ცოლად არ გაყვები ირინე მეთქი ირინე რაგჭირს შვილო გამაგებინე რაგჭირს რა შემაკიგრებს გამაგებინე ირინე რატომ ტირი რატომ ტირი მოიწმინდე ცრემლები ეს სულეო შენ არც კი იცი და ბედი გელოდება ადექი ფერზე ადექი წამოდი საცა აბესალო უნდა მოვიდეს და გამოაცხადოს ყველაფერი თხო წამოდი შვილო თხო ადექი და წამოდი და შენც ვიქტორო აი ამას გადაეც ხმა კრიტი არ და თორე ფილიპე მე გეძებდი ფილიპე აი ჩემო ბატონო თქვენსკენ მოვიჩქაროდით რომ ბატონო აბესალო რა ჩემო დედოფალო მე ვერ მოვესწარი თქვენთვის პასუხი დამებრუნებინა მოუთმენლად ველი კი დიახ კი პირობას გაძლევთ რომ შეგიყვარებთ ხო ნამდვილი დაძმური სიყვარული არა თქვენს თავს ვერავინ ვერ წამართმევს ვინა წავთევი ჩემო ბატონო ვინ და მაშინ თუ ასეა ჩემი ბედნიერების ამბავი თელ ქვეყანას უნდა გავაგებინო დიახ კი ბატონო აბარა ვიქტორავლე გაფიცებ ვაშკაცობას არავის შეამჩნევინო შენი მწუხარება ირინეს გულისათვის მოიქეცი ასე მომხედავ ჯერ კიდევ მხეცობაში ვცხოვრობთ ისე მოიქეცი თითქოს თქვენს შორის ნამდვილი არაფერი ყოფილიყოს შენ მაინც შეიბრალო საწვალი ირინე მრავალჟამიერ ბიჭებოდა მრავალჟამიერ ინებას ღმერთმა ბიჭებოდა ჩვენი სიცოცხლე მრავალ
მრავალჟამიერ ბიჭებოდა მრავალჟამიერ ინებოს მერთმა ბიჭებოდა ჩვენი სიცოცხლე მრავალჟამიერ ბიჭებოდა მრავალჟამიერ ინებოს მერთმა ბიჭებოდა ჩვენი სიცოცხლე მრავალჟამიერ ბიჭებოდა მრავალჟამიერ ინებოს მერთმა და აბესალო სად არის ახლა? ათლია. რა ვიცი, აბაშვილო. წავა ხოლმე გადაიკარგება სადღაც. რამოდენიმე კვირა არ გამოჩნდება. მერე დაბრუნდება და სულ იმას კითხულობს. მომსვლელი ვინ იყო, წამსვლელიო. ძალიან გამოიცვალა ჩემი შვილი ვიქტორ. და არ ვიცი მე როგორ უშვებო. ირინე როგორ არის? ირინე რა? ვითომ ცაკარაფერიო. გადის, დაფუსტუსებს ოჯახში. მშვენიერი მეოჯახე ხალი გამოდგა. არ ვიცი რა აწყენინა ჩემ შვილს ასეთი. მაგრამ ხომ გაგიგონია ვიქტორ, ცოლების ამბავი კამარებმა უკეთესად იციან. არა. არა ნათლია. მე თავიდანვე ვიცოდი, რომ ყველაფერი ზუსტად ისე იქნებოდა, როგორც ახლა შემიძლია. მაგრამ მე ვერაფერი გავაწყო. გავიგე აბესალო თურმე ირინეს ღალატ საბრალებს სწორედ იმ კაცთან, რომელსაც თვითონ წაართვა. მთელი დღე თვალს არ ვაშორებ, ვიქტორ. სოდოა ღალატი დააბრალო ამ საწყალს. ვიცი, ასე გავიგე. ეთყობა მისიანებსაც ასეა გაგებული და მაგიტომ არავინ მოდის მის სანახავად. შენ და დაელაპარაკო ვიქტორ. შენ ხომ იცი ძმასავით გიყურებს. შენ მოგისმენს. ამიტომ მოვედი აქ. რომ მენახა ერთი ორი სიტყვა მეთქვა. თორე ქვეყანაზე უკვე ისეთი მითქმა მოთქმა მეტი რომ აღარ შეიძლება და ყველაზე უცნაური იცი რა არის ნათლია. რომ თვითონ აბესალოსგან ეძლევა ხალხს სალაპარაკო. ვიქტორი მოსულა. სადაიკარგე? ნათლია შენი სულ საყვედურობს, ყოველკვირა სიცოდა მოსვლაო. თუ მე ცუდი ფეხით შემოვედი აქ და მოსვლას აღარავინ კადრულო. რატომ ლაპარაკობ შვილო ასე? შეიძლება. აბესალო მოვიდა. ჩემი მეუღლე. ვიქტორ! სადაიკარგე, მაძილო. საქმეები აბესალო.
იცი არა? აბა ვიკეიფოთ ძველებურად რა. მოდი. ახლა როგორ შეყვანინებთ ჩემო მეუღლე? ესეც საკითხავია ხო ქალბატონო? ერთი თბილი სიტყვა მაინც მითხარით. გაჭირდა ღმერთმანი სიცოცხლე. გაჭირებული სიცოცხლე როგორი უნდა ამას გაჩვენებ ქალბატონო. ჰეი! საწავიდა. ვინ შვილო? აი ახლა რომ მოეთრა აქ ის ვაჟბატონი საწავიდა. ვინ ვაჟბატონი შვილო? წაეთრიოს ჩემი სახლიდან. წაეთრიოს ჩემი სახლიდან. სად არის? ვიქტორ. აბესალო, ამ შენ სახლში მაინც მოიზამ იმისგან რამეს რომ ქვეყანა მილაპარაკოს. ხალხს ნუ ალაპარაკე აბესალო. ხალხში მე კარგახანია. თავმოყარეობა აღარ მაქვს და შემირცხვა სახელი. მამა შენს მაინც ეცი ბიჭო პატევი და შენ სახლს. შენი წყალობით ჩემი ხვა ვაშკაცობა. შენი წყალობით. აბესალო მომისმინე? კარგად დაფიქრდი რას ლაპარაკო. დავფიქრე მე ყველაფერი ძალიან კარგად მესმის, გაიგე? აბესალო. და ყველაფერს კარგად ხედავ და ნუ ცდილობ რა იდიოტი გამომიყვანა. მე ხვიდან ამოვათრიე და ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ შეურაცხყოფოს. მოიცა რა ქნა ამისთან? ამას წინ თავს სიკლავდი სანამ ჯვარი არ დაიწერა ერინეზე. უწმინდურია. ოხიშილია. სუპაკია. შენი სიტყვა და საქციელი შენვე გამტყუნებს. კარგი. იყო საშუალოთა ეს კაცი. თავიდან მომაშავით. ვინ კაცი რას ლაპარაკობ აბესალო? გამაგები. ნუ მიხოთ თვალებს. სულდერ ეს ზებოდრობას. ოღონდ ხალხი დაანახებს ამას. ნუ სულისალაში ვიღაც ლაცია ქის გამო. უილიამ ნიკოს ირინეს პროდამიშვილი. არა! ქვეყანა მიცი. ქვეყანა მიცი. აბესალო. სულ წარმოდგენებს ხარ აყოლილი. და ამით სიცოცხლესაც იმწარე. კარგი იყოს ესე ოღონდ ის კაცი დავიდან მოვაშორდი. კაცი დაწყნარდი, მაწვიდო, დაწყნარდი, კარგი? ახლა რომელ ცეკვას ინებებთ ჩემო მეუღლე? რა იყო? რა გადარეულივით მიყურებ? გადარევა როგორი უნდა? გაჩვენებს ვე! აბესალო! ნაპლია! მამა ჩემი და როდამიშვილი მოვიდნენ.
მამა მომეცინე ბარემიკაცი აკარში მოვსვა დაწყნარდი ძალიან გთხოვ შენი სიმამრე არ შეურაცხო ძალიან გთხოვ დიდება და პატივისცემა ბატონ ფილიპეს ვერი თავის მიცოცხლოს ბატონებო ღმერთმა მოგესალმებით სიძე ბატონო მომიტევე აი ამ კაცთან ერთად რომ გიახერით მაგრამ იმედი მაქვს გაგდებთ პატივს და ორიოდე სიტყვას გაიგებთ მისგან აბესალო გაფიცებ ამ შენ საყვარელ მამას მითხარი თუ კაცი ხარ ნუ თუ ასე დაჰკარგა ნამუსი და სინგიზი ჩემა ქალიშვილმა რომ აღარ მოერიდა ოჯახის უწმინდურობას ქმრის პატიოსნებას და შიშს და გაიძულებს ყოველი სალანძღავი სიტყვა გაიგონო 1000 ვიგინდარისგან აბესალო შენ ვიგეკითხე ჰა აბესალო შენ რა ვიგეკითხება მოდი გეკითხე ასეთმა შემთხვევამ რომ შემომადგმევინე თქვენს ოჯახში ფეხი მაგრამ სინდის სიმკარნახობს რომ ჩემი გაჩუმება ამ მომენტისათვის არ შეიძლება რადგან ამით უფრო დავაჭეშმარიტებ აბესალოს იმაში რაშიც მე ბრალს მდებს ვიყო წყეული შეჩვენებული ვიყო მამაზე ციერმა ნუ მომასწროს ნუ რაფერ სიკეთეს მე თუ რაიმე მაკავშირებდეს ირინესთან რაშიც ბრალს მდებს აბესალო აჰა შემოგვიცა მეტი რა გონდა ჰა მეტი რა გინდა თქვენ ბრალს რატომ ყოველ უბრალოდ ხო ყოველ უბრალოდ გულში ჩახედე შენს წუპაკ დედა კაცსა ხო გულში ჩახედე და ისე ილაპარაკა გესმის მერე მითხარ მერე თვითონ ჩაიხედე გულში შეწუპაკო შემართლა წუპაკო ირინე შვილო ყველას მოუყევი არა ჩემი უნამუსობის შესახებ მე ვარ გარყვნილი და შენ პატიოსა შენი უწმინდურება ჩემზე გადმოიტანე არა ირინე შვილო თორე მოკო გაგაჭდეს მე ვაბრალებ გარყვნილებას თვითონ რა კაცი ბრძანდები გაჭუდი ირინე გაჭუდი რაში დაგეთყო ვაშკაცობა ყმაწვი გაჭუდი ფუი შენ კაცო გაჭუდი ფუი ირინე გაჭუდი ჩემს სულში შენ რა უნდა ნახო ყველა შენსავით ბილწი გგონო პატიოსნება თვითონ რომ არ გაქვს სხვაში რანაირად დაინახე გაჭუდი თორე მოკლა მეც რას ისა მეტი რა შეგიძლია შენი სული შენი სული ნეტავი მართლა მოვეკადე ამით მაინც ხომ დამთავრდებოდა აი ჩემი ბედნიერება მამა ხომ ბედნიერი ვარ ჩემო მამა ბიში ყველაფერი კარგად იქნება ირინე
შემახედეთ ერთი ამ ვაჟკაცს. ყოჩა. ყოჩა. აი რა ვაჟკაცობა გამოიჩინა.